მოგეს ალბათ ჩემ მეგობრებო, მოგეს ალბათ CMG გრუპის ქარხნიდან, საწარმოდან, რომელიც ძალიან მაგარი ქარხანა არის. ცოტა უცნაური გარემო არის ჩემთვის და თქვენთვის ალბათ დიდი და შეჩვეულებრივი ხართ, ჩემი ძირითადი ჩართვები საოკუპაციო ზონიდან ხდება, მაგრამ ამის კავშირს მე ცოტა ხანში აგიხსნით, მაგრამ ეხლა მივდავისაუბროთია CMG გრუპის კომპოზიტურ მასალებზე და იმ ადამიანებზე, რომლებიც უნიკალურ პროდუქტს თავაზობენ ჩვენს მომხმარებელს საქართველოს მასშტაბით. ბატონო დიგევა, გამარჯობა. მოგესალმები. მოკლედ ჩემზე გაცილებით კარგად მოყვე ბუნებრივი მინივინენა შეხარ ერთ-ერთი შემოქმედი აი ამ უნიკალურ პროდუქტის და მინდა რომ მომიყვე რაში მდგომარეობს თქვენი უნიკალურობა, რატომ არის თქვენი CMG გრუპი ასეთი მაგარი და რა არის ეს კომპონენტური მასალები. CMG გრუპი როგორც რატომ აღნიშნა, დავით აღნიშნა, არის კომპანია, რომელიც თავაზობს კომპოზიტური მასალებისგან პროდუქტის წარმოებას, ასევე სხვადასხვა რიგ სერვისებს. ერთ-ერთი აქედან არის პოლიურეთანის კაფის კოიზოლაციის სერვისი, ასევე პოლიურის ჰიდროიზოლაციის სერვისი. ჩვენი მასალა რატომ არის განსაკუთრებული და რატომ არის ჩვენი სერვისი განსაკუთრებულად ხარისხიანი და კარგი? იმიტომ რომ პირველ რიგში დავისხოთ ეკოლოგიურობიდან, რომელიც ერთ-ერთი მთავარი მახასიათებელია პროდუქტისთვის. ჩვენი პროდუქტი, როგორც ჩვენ მანქანაზე გათავსებული ბანერი, არის წყლის საფუძველზე წარმოებული კანადური პროდუქცია, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი თბო იზოლაციის კოეფიციენტის მქონე პროდუქცია არსებული პროდუქციებიდან ბაზარზე. უნიკალური რაღაც არის მანქანაში, რომელიც მე მეგონა უბრალოდ სატვირთო მანქანად, თურმე ეს არის პატარა მინი ქარხანა, რომელიც აი ყველა ამ სერვის მთელი საქართველოს მასშტაბით აწარმოებს. შეუძლია რომ მოგემსახუროთ ყველგან აბსოლუტურად. ეხლა ჩვენს იმპროვიზირებულ სტენდზე, სადაც გაჩვენებთ რასთან გვაქვს საქმე და როგორ გითხარით, 100-ზე გაგორიცო, 1-ზე დანახი ჯობიაო. ეს ორი კვერცხი. ეს ორი ბუშტი, ეს ერთი და აქ მეორე ბუშტი. ნახავთ რომ მე ეს ყველაფერი არ არის რაღაც ისეთი რეკვიზიტი, ხელმოჩეკულებრივი კვერცხი. ეს კი ჩვენი ექსპერიმენტის მეორე რეკვიზიტი, ბუშტი, რომელიც სავსე არის წყლის. გასკდა. ძალიან მარტივია. ეხლა კი გადავალთ დემონსტრირებაზე იმ მასალისა, რომელიც ძალიან საინტერესო არის, რომელზეც საუბრობს პოლი ურია. ეხლა უკვე გადავალით ჩიპსზე და შევხედოთ რა მოუვა ბუშს მას შემდეგ, რაც დავფარავთ ამ ჰიდროსაიზოლაციო მასალით. დავიდა.
და იქნება ეს არის უკვე ფოიზოლაცი, რადგან კლავ ყველა ისაუბრებს და ამის დემონსტრირებასაც მოახდენს. ელა, რა არის ეს? დავით, ეს არის პოლიურეთანის გაფი კანადური წარმოების, რომლის ოფიციალური ექსკლუზიური დისტრიბუტორის გახლავთ CMG ჯგუფი. ჩვენი პროდუქცია გარდა ეკოლოგიურობისა, სხვა დადებითი პლუსებითაც, თვისებებითაც ხასიათდება. ერთ-ერთი ყველაზე დიდი პლუსი არის ის, რომ სხვა პროდუქციისგან განსხვავებით არ ხდება მიმაგრება ზედაპირზე სხვადასხვა ფორმატებით, ანუ რაც გულისხმობ, ხდება ზედაპირის მონოლითური დაფარვა ყოველგვარი გადადგმის გარეშე, რაც უზრუნველყოფს იდეალურ თბო და ხმის იზოლაციის სერვისს. გარდა ამისა, აქვს საუკეთესო ადგეზის უნარი ნებისმიერ სამშენებლო ზედაპირზე. ხდება სწრაფად, დაახლოებით 2300 კვადრატული მეტრის ინსტალაცია ერთ დღეში. აქვს ძალიან ხანგრძლივი მოქმედების ვადა, ეს არის დაახლოებით 50-70 წელი. არ ეკარება მღრნელი, არ გამოყოფს სხვადასხვა აირებს, გაზებს და ამავდროულად არ ვითარდება სოკო მის ზედაპირზე. პლუს გარდა ამისა, არ ცერდება ცეცხლი, პირდაპირ ცეცხლის წყაროს გარეშე პოლიურეთანი არ იწვის. აღსანიშნავია კიდევ ერთი უპირატესობა რიგის საიზოლაციო მასალებისა, რომელიც მაგრდება ამა თუ იმ ზედაპირზე სახურავსა და თვითონ ამ საიზოლაციო მასალას შორის, ხშირ შემთხვევაში წარმოქმნის წყლის წვეთებს, კონდენსატს, რომელიც შემდგომში იწევს ამ მასალის დაზიანებას, ეფექტურობის შემცირებას და ხარისხის დაკარგვას. ჩვენ შემთხვევაში, რადგან პოლიურეთანს ახასიათებს მაღალი ადგეზის უნარი, შესაბამისად არ ხდება არანაირი კონდენსატის წარმოქმნა და მაქსიმალური ეფექტის ხანგრძლივობაც შენარჩუნებულია ექსპლუატაციის პერიოდში. ეს გახლავთ დეციბელის საზომი ხელსაწყო დეციბელომეტრი, რომლის მეშვეობითაც ხმის იზოლაციის სერვისის დროს ხდება დადგენა, რამდენად შევწირდა ხმაური შემოღწევა იზოლირებულ ტერიტორიაზე. ეს გახლავთ თერმული კამერა, რომელიც ემსახურება ტემპერატურული დანაკარგის წყაროების აღმოჩენას კონკრეტულ ტერიტორიებზე, რაც საშუალებას გვაძლევს იდეალურად შესრულდეს თბოიზოლაციის სერვისი და მივიღოთ მაქსიმალური ეფექტი. დასრულდა ეს ძალიან საინტერესო ექსკურსია CMG Group-თან. დიდი მადლობა გელა აი ამ ძალიან მნიშვნელოვანი საინტერესო ექსკურსისთვის კომპოზიტურ მასალებში. მე წარმატებებს გისურვებ. თქვენ კიდევ შეგიძლიათ რომ დაუკავშირდეთ CMG Group-ს, კონტაქტები არის და დაისარგებლოთ უნიკალური მომსახურებით, რომელიც გააჩნია CMG Group-ს.